Русული ძალებისგან კიევის რეგიონის გათავისუფლების მეორე წლის თავთან დაკავშირებით უკრაინის პრეზიდენტი ბუჩაში იმყოფებოდა. Გასული დღის ბოლოს ვოლოდიმირ ზელენსკიმ პატივი მიაგო იმ უკრაინელთა ხსოვნას, რომლებიც რუსეთის სამხედროებმა კიევის ოლქის ოკუპაციის დროს დახოცეს. ბუჩას მემორიალთან, სადაც ოკუპანტების მიერ მოკლულ 509 მოქალაქის სახელი ამოტვიფრული, უკრაინის მთავრობის წარმომადგენლები და უცხო ქვეყნების ელჩები მივიდნენ. ვოლოდიმირ ზელენსკი ერპინსა და ბოროდიანკაშიც ჩავიდა, სადაც მოსახლეობას შეხვდა და აღდგენილი საცხოვრებელი სახლები და სამედიცინო დაწესებულებები დაათვალიერა. რუსეთის არმია ბუჩაში 2022 წლის 27 თებერვალს შევიდა. 33 დღიანი ოკუპაციის განმავლობაში რუსმა სამხედროებმა ბუჩას რაიონში 9000-ზე მეტი სამხედრო დანაშაული ჩაიდინეს და 1400-ზე მეტი სამოქალაქო პირი მოკლეს, მათ შორის 37 ბავშვი. უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა ბუჩა 31 მარტს გაათავისუფლეს. Софлием Арасросуна да и вицкос амбрзолис паси. Да изборот эба, ромасат чуэнак, чуэн смит азэва черепт. Бучас кучевши окупантевис мир моклули чуэни халхис цхедреби игом ткицебулеба, ром Софлияши аравинуна гадгез ганзе амбрзолисган. Сторет ак, Украинаши, чуэни халхис, чуэни сицосклис, чуэни сахамцифос дацвит, адамьяноба и марджвепс. И мисвистан схуэбис цина амдек асети агрессия даэцго, русет маджес сакутар тавши мурали гаанадгура. Зала доба да сидзулвили тавис идеология дакция. Асети системе бит თავისით არ ჩერდება, მათ ძალა და ერთიანობა აჩერებთ.